Freedom House-ის ანგარიშის მიხედვით საქართველო კვლავ ჰიბრიდული რეჟიმის კატეგორიაში მოხვდა. დასკვნა ორგანიზაციამ გუშინ გამოაქვეყნა, რომელიც 2011 წლის მაჩვენებელს მოიცავს. დოკუმენტი სახელწოდებით სახელმწიფოები გარდამავალ პერიოდში აერთიანებს ტენდენციებს, რომლებსაც აღმოსავლეთ ევროპის, ბალკანეთისა და პოსტსაბჭოთა სივრცის 29 ქვეყანაში ბოლო წლის განმავლობაში ჰქონდა ადრილი. სახელმწიფოები კვლევის ავტორების მიერ შვიდქულიანი შკალით შეფასდნენ, სადაც ერთი ქულა არის საუკეთესო მაჩვენებელი და ამ ქულის მფლობელი ქვეყანა მთლიანად დემოკრატიულად ითვლება, ხოლო შვიდი ქულის მფლობელი ავტორიტარული რეჟიმის მქონე სახელმწიფოდ. ანგარიშის ავტორებმა საქართველოში დემოკრატიის დონე 4.82 ქულით შეაფასეს.